უფროსო მეგობრებო, პირველი რესპუბლიკის მოედანზე ვარ, სადაც მიმდინარეობს გენერალური რეპეტიცია კვალინდელი ღონისძიების, ცენტრალური ნაძვის ხის ანთების. სცენაზე არიან ბავშვები, რომლებიც კვლავ მიიღებენ მონაწილეობას ამ ღონისძიებაში. აგერ აქ მუშაობენ სცენის წარმომადგენლები, ვინც მართავს ამ ყველაფერს. ეს არის ჩვენი ნაძვის ხე. ესე გამოიყურება. რაღაცას ასწორებენ, აგერ რეჟისორები, სცენარისტები, მუსიკოსები, ხმის ჯგუფი. აი ეს იქნება საახალწლო სოფელი, რომელიც კვლავ უნდა გაიხსნეს. როგორც ჩანს, სამუშაო ჯერ კიდევ ბევრია და ხვალისთვის ეს ყველაფერი უკვე უნდა იყოს მზად. ასე რომ ხვალ 20 საათზე მოემზადეთ, ვისაც გიყვართ დღესასწაულები და სასწაულები და მობრძანდით, რომ მიიღოთ მონაწილეობა ამ ღონისძიებაში, რომელიც დაიწყება საღამოს 20 საათზე. ნახეთ, აქ ყველაფერი უკვე მზად არის.